ოცნებაში ვრჩები რომ მოვიგოთ. ვიცი, თქვენ სიმარის რაიონის ყველა სახელში იმყოფებოდით. ფაქტიურად ყველასი, აი წნორი. ჩემი ბავშობა აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და ვიცოდი რომ წნორელები მაპატიებდნენ იმას რომ შეხვედრა ბოლოს. და ვიცი რომ ამ ფორმით შეხვედრების რეჟიმი გინთავდება. არა, არ მიმთავრდება. მე გავაგრძელებ, შეიძლება ფორმატი სხვანაირი იყოს. მე თვითოულ ოჯახამდე მინდა, თვითოულ უბნამდე მინდა მისვლა. დამთავრდა ამ ფორმატით შეხვედრა, ეს გაცნობიტი ხასიათის იყო, რაც შეგვეძლო ზეპირად და მოკლედ აგვეხსნა კონკრეტულად დაწვრილებით, ვისაც სურვილი გაუჩნდება კონკრეტულად შეხვდები თვითოულ პიროვნებებს. უბანუბან ვიწყებ სიარულს. შეგიძლიათ კონკრეტულად ვთქვათ, აი ამ ყველა სოფელი მოინახულეთ და ანუ შეჯამების სახით რა პრობლემები აქვს ძირითადად? პრობლემები იმდენია, რომ ვერ წარმომედგინა. მიუხედავად იმისა, რომ აქ დაბადებული და გაზრდილი ვარ, მეგონა რომ ყველაფერი ვიცოდი. მე ისეთ სიდუხჭირეში, ალბათ თქვენ გძანდებოდი და ნახეთ რა პირობებში ცხოვრობს ხალხი. თორე ძირითადი პრობლემები ელემენტარული, რომელიც 9 წლის განმავლობაში ძალიან იოლი მოსაგვარებელი იყო, რაზეც არის საუბარი, წყალი. წყალს ქალაქი ქვია წნორს და ნახევარი კიდულოს წარმოიდგინეთ, ნახევარი ხელით დაატყებს დასალევი წყალი რომ მიიტანოს საჭი. მე აქ ვერაფერს ვერ ვხედავ ცვლილებას იმისას, რომ ამ ხელისუფლების მოსვლის შემდეგ რამეა გაკეთებული. ინგრევა ხალხი, იცლება სოფელი. სოფელი იცლება, უყურებრო საშენ მასალებისთვის ანგრევენ სახლებს. ახალგაზრდობა გარბის, სოფელი განახევრებული. აი ეს არის უამრავი, უამრავი პრობლემა. ვიცი რომ ძალიან ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კოალიცია ქართულ ოცნებას უამრავი პრობლემები დაგხვდება, მაგრამ გვაქვს ჩვენ ამის შესაძლებლობა, გვაქვს ჩვენ ამის ენერგია, მონდომება და ცოდნა, როგორ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან და აუცილებლად გამოვალთ ამ გაჭირვებიდან, ამ პრობლემებიდან და მე იმედი მაქვს, რომ სოფელი აღორძინდება.